Sala Romeli Kazan, misiu, uvide dure sa bakatu. Citați pe prita perim niște lucruri. Adamian epi, domnule. Am fost la ordine de bulevă. Anu Adamian. Ego, rog, ordine de nașterita. La uita, cu tari sistemi, poetan, iaria, șeitre, negri. Ვიწროთ ჩვენი სამოქმედო გეგმა უკავშირდება დღეს მოედნის პიკეტირებას. Ჩვენ დავრჩებით აქ და თუ ხელისუფლება არ გაითვალისწინებს, რა თქმა უნდა, არ გაითვალისწინებს ქართველი ხალხის ნებას, ჩვენ დავაორგანიზებთ სხვადასხვა ქალაქებში და მთელი ქვეყნის ბლოკირებას გამოვიწვევთ. Და ბლოკირება გაგრძელდება იქამდე, სანამ არ იქნება ჩვენი მოთხოვნები შესრულებული, ხოლო თუ საბოლოო ჯამში ისინი იმდენად გაჯიუტდებიან, რომ ვერ გაითვალისწინებენ თელამ ამბავს, რაც ხდება დღეს ნამოხმარ ჰესების კასკადის წინააღმდეგ, ჩვენ უკვე დავგეგმავთ მასშტაბურ აქციას დედაქალაქში, რომელიც იქნება აუღებელი აქცია. ათასობით ადამიანი გამოვა ქუჩაში და ვიდრე საბოლოოდ არ გადავტეხავთ მათ წელში და არ დავავალდებულებთ, რომ იგრძნონ თავი ჩვენ დაქირავებულ ხელისუფლებად, მანამ არ დავიშლებით იქეთ. რომელიც დიდი ხანია ცდილობდა რომ დაიკარგოს, ეხლა იკრებს ძალას.